Samšane blo samusha obishe de gad dadzruli bune previ saptxe vashli jurisa da nutsubidzis damakavshirebeli gzis perdobze metsxruli protsesebi ganvitarda miza orad gaiqo da shedegad dasakhlebuli punktebi metsxeris chamozoli saptxis kvesh aghmoshnen Maçavarianis kucha srulad gadaketilia tumtsa chvenma gadamgebma jgupma adgilze arsebuli vitarebis dafiksireba main shezlo ეს პროცესი არის დაწყებული დიდი ხანია, ეთყობა უკვე იცოდნენ ამის შესახებ, და ნახეთ ნიშნებია გაკეთებული და ნიშნების შემდეგ ეს ეთყობა მარტის დასაწყისია და ნიშნების შემდეგ უკვე პროცესი არის დაწყებული ისე სწრაფად რომ შეხედეთ აი ეს არის ფაქტობრივად მოწყვეტის ადგილი, აი ამ ბლოკის მოწყვეტის ადგილი და ნახეთ შეხედეთ როგორი სიტუაცია არის. ეს კადრები კი რომელიც ადგილზე არსებულ მძიმე მდგომარეობას სასახავს გეოლოგებმა გადაიღეს, ისინი ვითარების შესასწავლად დღეს დილიდან მივიდნენ. პირველადი დათვალიერების შემდეგ ამბობენ, რომ დაძრულია დაახლოებით 900 000 კუბურ მეტრამდე მიწის მასა, რომლის გაჩერებაც უკვე შეუძლებელია. სპეციალისტების შეფასებით მეწყერის გააქტიურება სავარაუდოდ იმ სამშენებლო პროცესებს უკავშირდება, რომლებიც ტერიტორიაზე მიმდინარეობს. მათ შორის მეწყერ საშიში ზონის სიახლოვეს დედაქალაქის მერია ლისის ტბასა და მარშალ გელოვან შორის დამაკავშირებელ გზას აშენებს. ტერიტორიის სიახლოვეს მიმდინარეობს სხვა მშენებლობებიც. მეწყრის მომზადების პროცესი, ანუ მეწყრის დინამიკაში მოსვლის პროცესი, ანუ გამზადებული არის სხეული, მეწყრული სხეული, რომელიც დღეს, ხვალ, ერთი თვის მერე შეიძლება ერთი წლის მერე დაიძრას. ამას ვერაფერი ვერ გააჩერებს დინამიკაში რომ მოვა, ანუ რომ დაიწყებს უკვე წამოსვლას, ამას ვერაფერი ვერ გააჩერებს. თუ ძალიან ბევრი წვიმა წამოვიდა და დიდი ნალექი მოვიდა, ეს აუცილებლად წამოვა. თუ მიწისძვრა მოხდა, აუცილებლად წამოვა. შეიძლება არც ერთი მოხდეს, არც მეორე და ესე აი ამ ვიბრაციებმა, აი ამ სამშენებლო ქაოტურ მშენებლობამ, რაც ამ ტერიტორიაზეა, ეს დაძრას. ზოგადად ბუნებრივადაც ხდება, მაგრამ ძალიან უწყობს ადამიანის ზემოქმედება ხელს და ესეთი პრაქტიკა გვაქვს ხოლმე, განსაკუთრებით ჩვენს დედაქალაქში, კორპუსს სადაც მინდა იქვაშენებთ, თუმცა არის ჩამოჭრით იმთას, ბეტონის კედელს ავაშენებთ და გონია, რომ ამ ბეტონის კედლით ეს მთა გავამაგრეთ. ამ შემთხვევაში ცადეს, რომ ბეტონის კედლით, ასე ვთქვათ, გარკვეული ბარიერი აუშენონ ამ მეწყერს, თუმცა სასაცილოც არის, ასე შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ თუ ის მიწისმასა დაიძრა, მაშინ ვერანაირი ბეტონის კედელი მაგას ვერ გააჩერებს. უკვე გამოცვლილი აქვს საყდენი მასა ამიწას და ის თუ იქნებ არ დაიძრას, ეს გამორიცხული არის, აუცილებლად დაიძრება, ეს დამოკიდებულია დროსა და ნალექიანობაზე. როგორც სპეციალისტები ამბობენ, ვაშლიჯვრის ფერდობიდან მეწყერის ჩამოწოლა გარდაუვალია და ეს მხოლოდ დროის საკითხია. მათთვის ამ ეტაპზე უცნობია, რა მიმართულებით შეიძლება დაიძრას დიდი ოდენობით მიწის მასა და რა ზიანი შეიძლება მიაყენოს დედაქალაქის მოსახლეობას. სპეციალისტები არ გამორიცხავენ, რომ მეწყრული პროცესები მიმდებარე ფერდობებზეც განვითარდეს იმ შემთხვევაში, თუ ტერიტორიაზე სამშენებლო სამუშაოები გაგრძელდება. აქ საფრთხეზე არ არის საუბარი, აქ უკვე კითხვის ნიშანია, რამდენ ხანში ჩამოვა, თორე ესო ჩამოვა, ეგ უკვე შეუქცევადი პროცესია. შენელება შეიძლება იმით, რომ ეს ვიბრაციები, რაც შენებლობის ვიბრაციები, რაც აქ ხდება, ეს შეწყდეს, თუმცა ეს არ გადაჭრის პრობლემას, ეს უბრალოდ რაღაც ტემპში ანელებს. კითხვა ისმის, ის ზონა, რომელიც დღეს ვიზუალურად აქტიური არ არის ამ მეწყრის მეზობლად, ისიც ხომ არ არის აქტიური. იქაც ხომ არ ფიქსირდება ისეთი გადაადგილებები, რომელიც თვალით შეიძლება შეუმჩნეველია, მაგრამ აპარატურით გაზომვადია. ზუსტად ამიტომ გაგრძელდება აქ მუშაობა. თვითონ ფერდობს ძირთად ქანებს ძირი აქვს გამოთხრილი, ამ საყდენი აქვს მოცლილი. და მაქნე გამომდინარე ალბათობა იმის რომ დაიძრა საკმაოდ დიდია. აუცილებელია დაითვალოს მასა, მეწყრული მასა და ამ მეწყრულ მასას უეცარი დაძვრის შედეგად რა ზარალი შეიძლება მოველოდოთ ამისგან. დაბლა არის დასახლება და ყველაზე მნიშვნელოვანი სწორედ ეს ნაწილი ალბათ, რომ აი ამ დასახლების მომენტი გავითვალისწინოთ, ანუ არის თუ არა საფრთხე იმისა, რომ მეწყერი დაიძრეს და აიქამდე ჩავიდეს. ვაშლიჯვრის და ნუცუბიძის ფერდობზე, რომ მეწყრული პროცესები დინამიკაში მოვიდა, სავარაუდოდ თბილისის მერიამ უკვე დიდი ხანია იცის, თუმცა ადგილზე სპეციალისტები მხოლოდ მას შემდეგ მიიყვანეს, რაც ორად გაყოფილი ფერდობის ფოტოები ინტერნეტ სივრცეში გავრცელდა. თბილისის მერი აცხადებს, რომ მეწყრული პროცესი ტერიტორიაზე დიდი ხანია მიმდინარეობს და მისი გააქტიურება ახალი გზის მოწყობის სამუშაოებთან კავშირში არ არის. კახა კალაძის განმარტებით, მაჭავარიანის ქუჩაზე შექმნილ ვითარებას გერმანელი სპეციალისტები შეისწავლიან. ეს ფერდი მდებარეობს მაჭავარიანის ქუჩის არსებული გზა, რომელიც იყო წლების წინ გაკეთებული ამ ქუჩის ზედა ფერდია. სამშენებლო სამუშაოები ახალი გზის მშენებლობის, რომელიც მიმდინარეობს, ეს არის ქვემოთ.
ერთადერთი სამუშაოები, რაც ჩატარდა მაჭავარიანის ქუჩაზე, ეს იყო მილების საკანალიზაციო და წყლის მილების შეცვლითი პროექტი. გამომწვევი მიზეზები ჯერ უცნობია, ეს არ არის დღეს და გუშინ დაწყებული პროცესები, ეს არის წლების განმავლობაში მიმდინარე პროცესები. ამ სამუშაოების დაწყებამდე იყო დეტალური პროექტი გაკეთებული, იყო გეოლოგების დასკვნები, იყო ექსპერტიზები განხორციელებული და სწორედ ამის შემდგომ მოხდა ამ სამუშაოების დაწყება. ეს რაიმე კონკრეტული ერთი ფაქტის გამო არ არის მომხდარი. ეს არის წლების განმავლობაში მიმდინარე სამუშაოები, ასევე ბუნებრივი ფაქტორების გათვალისწინებით. ესეც მნიშვნელოვანი ფაქტორი არის. შესაბამისად, ეხლა ვართ ჩვენი მეტაპზე, როდესაც ამ მეწერული პროცესის გააქტიურება სულ რამოდენიმე დღეა რაც მოხდა და ჩვენ 24 საათია რეჟიმში ფორს მაჟორულ მდგომარეობაში მუშაობთ. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს პრობლემა რაც შეიძლება მალე მოხდეს. გერმანელი და ავსტრიელი სპეციალისტები თბილისში ორ შაბათ ჩამოვლენ. მათთან ერთად ადგილზე ვითარებას კომპანია კავკასუს როუთ პროექტის წარმომადგენლები შეისწავლიან, რომლებმაც 13 ივნისის სტიქიის შემდეგ წყნეთი ბეტანიის მეწყრული ზონა აღადგინეს. მაჭავარიანის ქუჩის მიმდებარე ფერდობზე არსებული ვითარება დღეს კომპანიის ხელმძღვანელმა დაათვალიერა. პაატა ტრაპაიძე ამბობს, რომ ვითარება რთულია, თუმცა არასაგანგაშო. საფრთხე შეიცავს, ოღონდ განსხვავებით წყნეთისაგან, მე მოვისმინე, რომ წყნეთის აი ვერის მეწყერს ადარებენ ამ მეწყრულ პროცესს. დიახ, ნამდვილად გენეზი ერთი და იგივეა. ოღონდ განსხვავებით წყნეთისგან, იქ კუთხე დაცურების კუთხე გაცილებით უფრო ციცაბო იყო. მე გავყოფდი ორ ნაწილად ამ პროცესს. პირველი, ეს არის მაჭავარიანის გზის უსაფრთხოება. მეორე არის აი ამ მეწყერთან დაკავშირებული სრული პრობლემები, რომელსაც ჭირდება სერიოზული მონიტორინგი. ვაშლიჯვრისა და ნუცუბიძის დამაკავშირებელ გზაზე მეწყერის დაძვრის მიუხედავად მერია ახალი გზის სამშენებლო სამუშაოებს მაინც აგრძელებს. დილიდან ისევ მუშაობს მძიმე ტექნიკა, რამაც სპეციალისტების აზრით შესაძლოა ბუნებრივი კატასტროფა დააჩქაროს.